ვიდეთ, მოდი ინტერნეტ სიახლეებზე, დღეს ესეთ სამწუხარო ამბავი მოხდა. 86 წლის ასაკში გარდაიცვალა ცნობილი უნგრელი მწერალი, ნობელის პრემიის ლაურეატი იმრე კერტესი. ჩვენ ვიზუალური მასალა შეგვიძლია ვაჩვენოთ. მოგახსენებათ, საკმაოდ მძიმე ცხოვრება ჰქონდა ამ კაცს. 16 წლის იყო, როდესაც ნაცისტურ გერმანიის პირობებში მოუხდა ცხოვრება და ბუხენვალდის საკონცენტრაციო ბანაკის ტყვე იყო. თუმცა არც გათავისუფლების შემდეგ უხინდა რაღაც ხანს ჟურნალისტობა, და თუმცა კომუნისტებმა გაზეთიდან წასვლა აიძულეს და შემდეგ იძულებული იყო ქართის მუშად ემუშავა, მოკლედ და თავი რომ გაეტანა, რაღაც თარგმანებს აკეთებდა, წერდა მიუზიკლებისთვის ლიბრეტოებს. ჰოლოკოსტი მისი შემოქმედების ცენტრალური თემაა, ვისაც წაუკითხავს ალბათ ამ ეთახმება. მისი ყველაზე ცნობილი რომანებია „ბედის გარეშე“, „ფიასკო“ და რა თქმა უნდა ყველაზე ცნობილი „კადიში“, არ დაბადებულ ბავშვზე. კერტესი 2002 წელს ლიტერატურულ დარგში ნობელის პრემია გადაეცა. ისტორიის ბარბაროსული თვითნებობის წინააღმდეგ ადამიანის თავგანწირული ბრძოლის აღწერისთვის, აი ესეთი ფორმულირება მისცეს ფაშიზმის მის დამსახურებას. თქვა შეიძლება მის ბიოგრაფიულ წიგნზე „ბედის გარეშე“ გადაღებულია მხატვრული ფილმი, შეგვიძლია პატარა ნაწყვეტი ვაჩვენოთ ამ ფილმიდან. სადაც მისი ასე ვთქვათ საკონცენტრაციო ბანაკის ყოფა გადმოცემული და ბრძოლა გადარჩენისთვის. აქვე ამ ფილმს ახლა? Faithless, ეს „ბედის გარეშე“. საკმაოდ მძიმე ფილმია, თუ გაქვს ნანახი. წიგნი ხომ მძიმეა, მაგრამ ფილმიც კარგი არ არის, ცუდი ეკრანიზაცია, ასე რომ თუ არა გაქვს ნანახი, შეგვიძლია უყუროთ. შემდეგი სიახლე უკავშირდება ძალიან საინტერესო იაპონელ არტისტს. ეს არის ოსკარ ოივა, რომელიც ბრაზილიაში დაიბადა და ამჟამად ნიუ-იორკში ცხოვრობს და მუშაობს საერთაშორისო პროექტებზე. პროფესიით არქიტექტორი და ურბანისტია. მისი ნამუშევრები ძალიან ნამუშევრებში ხშირად არის გამოყენებული კომიქსები, ანიმაციის ელემენტები და ძალიან იგრძნობა ურბანიზმის და ქალაქგეგმარების არქიტექტურის გავლენა. ოივას კუნძული, ეს არის მისი ახალი ნამუშევარი, რომელიც იაპონიის ქალაქ სეტუჩიში ყოფილი სოიოს ქარხნის შენობაში შექმნა. ეს არის 360 გრადუსიანი ნამუშევარი, უზარმაზარი გაბერილი ბუშტის ზედაპირზე არის მარკერით გაკეთებული, გაგიკვირდებათ, 12 მეტრი 12-ზე და 6-ზე არის მისი განზომილებები და სპეციალურად სეტუჩის 2016 წლის ტრიანალესთვის შეიქმნა ეს ნამუშევარი. ეს მართლაც კუნძულზე არის ეს ადგილი, ანუ გემით მიუწია იქ გადასვლა და მუშაობა. ეს ჩვენ ვიდეოს შუიდან რამდენი ხანი მოანდობა ხო არა ცნობილი. ხო, სამწუხაროდ ამის ინფორმაცია არ მომიძიებია, მაგრამ გაგირკვევა ხო აუცილებლად. საკმაოდ რომატევადი პროცესი ჩანს. რა მაგარია. ერთ-ერთ სიახლე შეწერა, რომ ყველაზე დიდი ასეთი ხელით შესრულებული ნახატი არისო, თუმცა ხო აი გინესის რეკორდებში ხო არ დავიდა თქო ამ ტექსტში, ამ ხალხი მომდო. ამ მე მაინც ეჭვი შემეპარა ამ ინფორმაციის სიზუსტეში. ეს შემოსასვლელი კარები, რომელთანაც ჩვეულებრივი ქარხნის შენობაში შედიხარ და თავს ამოყოფა ესეც სურეალისტურ გარემოში, ეშერის ნახატში. ოსკარ ოივას. ეს ხმებიც რაღაც განწყობას გვქმნიდა თვითონ ამ ნახატისთვის, ხო? რაც ეს სპეციალურად შექმნილი აუდიო. კარგი, შემდეგი სიახლე, რომელიც საზოგადოებრივ მაუწყებელზე დიდი პოპულარობით სარგებლობს, საავტომობილო შოუ „ტოპ გიარი“ და გამოვიდა ახლა ხანს „ტოპ გიარის“ 23 ახალი სეზონის პრომო. ეს არის პირველი ვიდეო, სადაც წამყვანებად კრის ევანსი და სერიალ „მეგობრების“ მონაწილეებს სახეობები მეტ ლებლანი არიან წარმოდგენილი წამყვანებად. გარდა ამორისა, შოუს მუდმივი წამყვანები იქნებიან ავტომობილის საბინე შმიცი, ფორმულა 1-ის ანალიტიკოსი ედი ჯორდანი, ვიდეო ჰოსტინგ YouTube-ის მასწავლებელი კრის ჰარისი, ჟურნალისტი როლი რიდი და არის ერთი კიდევ იდუმალებით მოსული პერსონაჟი, რომელსაც ტიგი ქვია და ჩაფხუტით იმალავს სახეს, ასე რომ ანალიზის ვინ არის. როგორც ვთქვით, ტოპ გიარი BBC-ის პროექტია, რომელიც დიდი ხნის მანძილზე მიყავდათ ჯერემი კლარკსონს, რიჩარდ ჰამონსა და ჯეიმს მეის, რომლებიც ამჟამად საკუთარ შოუს ამზადებენ სერვისისთვის Amazon Prime-ი. რაც შეეხება ტოპ გიარის 23 სეზონს, BBC მის გაშვებას 8 მაისიდან გეგმავს. Why is bread? Strawberries. ეს წასე.
ინტერნეტის სიახლეები მინდა დავასრულოთ მუსიკალური ესეთი პატარა კოლაჟით. ეს არის ლონდონური ბენდი Savages, რომელიც 2011 წელს შეიქმნა. საკმაოდ საინტერესო ბენდი არის იმის გათვალისწინებით, რომ ამ სტილის ქალური ეს ქალური შემადგენლობის მქონე ბენდი მე ძალიან დიდი ხანი არ მომისმენია. გამოჩენისთანავე 2011 წლისთანავე მაშინვე მაღალი პოზიციები დაიკავეს ჩარტებში და ეს არის სიმღერა მათი ახალი ალბომიდან, რომელსაც Adore Life ჰქვია, თვითონ კომპოზიციას ჰქვია Adore. და 2016 წლის 22 იანვარს გამოვიდა ეს ალბომი. ეს არის პირველი ცოცხალი სატელევიზიო ტელეშესრულება CBS შოუზე, რომელიც სულ რამდენიმე დღის წინ შეასრულეს. შეგვიძლია მოვისმინოთ. კარგია. ეს შეიძლება ილაპარაკო, ეს უღერო და მინდი. აი ვეცდები. ცოტა მუშაობა დამჭირდება. კარგი, ეს ხო ბოლოს სიახლე, ხო? ინტერნეტ სიახლეების სეგმენტში და